სომხეთის ქალაქი გორისია. 2020 წლის ომის შემდეგ ყარაბაღელი სომხების ნაწილი სწორედ ამ ქალაქში ცხოვრობს. ბევრი მათგანის ნათესავი კვლავაც კონფლიქტის ზონაშია. სამი წლის წინ კრემლში გაფორმებული სამხრივი შეთანხმების მიუხედავად, ადგილობრივები ამბობენ, რომ დღეს ომის განახლების საფრთხეს გრძნობენ. Ომის საშინელებაა და სიტუაცია ყარაბაღში ძალიან ცუდია. ჩემი ოჯახი ცხოვრობს იქ. ჩემი ძმა იქაა ოჯახთან ერთად. ისინი კრიტიკულ სიტუაციაში არიან, რადგან საკვები არ აქვთ. ჩემი რძალი ორსულადა. არ ვიცით რა ბედიელის ბავშვ დაბადების შემდეგ. მე ყარაბაღში 10 წელი ვცხოვრობდი, მაგრამ 2020 წლის ომის შემდეგ გორისში გავიქეცი, რადგანაც ჩვენი სახლი დაინგრა. მამა ჩემი ჯარისკაცია და ის ყარაბაღში დარჩა. მას ვერ ვხედავთ, რადგან ის იქ ჩარჩა. ყოველდღე გვაქვს იმედი, რომ გზა გაიხსნება და მამას ისევ ვნახავ. Სამხედრო ესკალაციის შესაძლებლობას სომხეთის ხელისუფლებაც სულ უფრო ხშირად ახსენებს. ეს განცხადებები ერევანსა და ბაქოს შორის ყარაბაღთან დამაკავშირებელი გზის გარშემო დავის ფონზე ისმოდა. საქმე კი ეხება ეგრეთ წოდებულ ლაჩინის დერეფანს, ერთადერთ გზას, რომელიც სომხეთს ყარაბაღთან აკავშირებს. ერევანში ამბობენ, რომ აზერბაიჯანი ამ გზას ბლოკავს, რის გამოც ყარაბაღში ჰუმანიტარული სიტუაცია გაუარესდა და ათასობით ადამიანის საკვებისა და მედიკამენტების დეფიციტს განიცდის. ბაქოში მზადყოფნას გამოთქვამდნენ ლაჩინის დერეფნით ჰუმანიტარული ტვირთი გაეტარებინათ, თუმცა იმ პირობით, რომ ყარაბაღში დახმარების ჩატანა შესაძლებელი გახდებოდა აზერბაიჯანიდანაც, აღდამის გზის გავლით. აღნიშნული გზის გახსნის წინააღმდეგ ყარაბაღის არაღიარებული მმართველები გამოდიოდნენ, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ისინი დათანხმდნენ ლაჩინის დერეფნისა და აღდამის გზით ჰუმანიტარული ტვირთის ყარაბაღში ერთდროულ მიწოდებას, რასაც ბაქო ითხოვდა. როგორც არაღიარებული რესპუბლიკის მმართველები აცხადებენ, ეს გადაწყვეტილება მათ ჰუმანიტარული კატასტროფის თავიდან აცილების მიზნით მიიღეს. Ახლა სომხეთის და აზერბაიჯანის ნორმალიზაციის პროცესი სერიოზული გამოწვევების წინაშია. ამის მიზეზი სომხეთის სამხედრო და პოლიტიკური პროვოკაციების გაგრძელება აზერბაიჯანის წინააღმდეგ. ყარაბაღის გარშემო ვითარების დაძაბვას კიდევ ერთი ბიძგი მისცა არაღიარებულ რესპუბლიკაში ეგრეთ წოდებულმა არჩევნებმა, რასაც ბაქოს მწვავე რეაქცია მოყვა. აზერბაიჯანში ასევე ამტკიცებენ, რომ სომხეთი ამ დრომდე აგრძელებს რეგიონის მილიტარიზაციას და ცდილობს ყარაბაღის ეგრეთ წოდებულ ნაცრისფერ უკონტროლო ზონაში დატოვებას, რაც ბაქოსთვის მიუღებელია. ამას ემატება ისიც, რომ ერევანი და ბაქო თითქმის ყოველდღიურად ადანაშაულებენ ერთმანეთს ცეცხლის გახსნაში, როგორც ყარაბაღის კონფლიქტის ზონაში, ისე სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზეც. კრიზისის გამწვავების ფონზე სომხეთის პრემიერ-მინისტრმა საერთაშორისო მედიასთან საუბარში არ დამალა რუსეთის მიმართ იმედ გაცრუება. ფაშინიანი მიიჩნევს, რომ ყარაბაღის მეორე ომის დასრულების დროს კრემლში ხელმოწერილი შეთანხმებით ეგრეთ წოდებული ლაჩინის დერეფნის გახსნა რუსი სამშვიდობოების კომპეტენციაში შედიოდა, თუმცა მათ ნაკისრი ვალდებულებები არან ვერ შეასრულეს. ჯერ იტალიურ ლა რეპუბლიკასთან და შემდეგ პოლიტიკოსთან ინტერვიუში ნიკოლ ფაშინიანმა ისიც თქვა, რომ სომხეთი ვეღარ იქნება დამოკიდებული მხოლოდ რუსეთის უსაფრთხოების გარანტიებზე. სომხეთის უსაფრთხოების არქიტექტურა 99.99%-ით დაკავშირებული იყო რუსეთთან, მათ შორის იარაღისა და საბრძოლო მასალის შესყიდვის კუთხით. მაგრამ დღეს, როდესაც რუსეთს თავად სჭირდება შეიარაღება და საბრძოლო მასალა, გასაგებია, რომ რუსეთს რომც მოუნდეს, მაინც ვერ დააკმაყოფილებს სომხეთის საჭიროებებს უსაფრთხოების სფეროში. ამ მაგალითმა უნდა გვაჩვენოს, რომ უსაფრთხოების სფეროში მხოლოდ ერთ ცენტრზე დამოკიდებულება თავისთავად იყო სტრატეგიული შეცდომა. ფაშინიანის ამ განცხადებას მოყვა რამდენიმე კონკრეტული ნაბიჯიც, რაც მედიას უყურადღებოდ არ დარჩენია. ერთ-ერთი ასეთი იყო უკრაინაში ჰუმანიტარული დახმარების გაგზავნა, რაც რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი ომის დაწყებიდან პირველად მოხდა. როგორც ცნობილია, ეს დახმარება კიევში სომხეთის პრემიერ-მინისტრის მეუღლემ ჩაიტანა. ანა აკოფიანი უკრაინის დედაქალაქში ვოლოდიმირ ზელენსკის მეუღლის მიერ ორგანიზებულ სამიტზე იმყოფებოდა, რომლის მონაწილეებს სიტყვით უკრაინის პრეზიდენტმა და ამერიკის სახელმწიფომ დივანმაც მიმართეს. ამას გარდა 5 სექტემბერს სომხეთმა კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციიდან წარმომადგენელი გაიწვია. სომხეთის პრემიერ-მინისტრი ჯერ კიდევ მაისში ამბობდა, რომ არა არ გამორიცხული სომხეთმა საერთოდ დატოვოს ეს ორგანიზაცია. ფაშინიანი უკმაყოფილოა, რომ კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციამ კაფიოთ ვერ შეაფასა აზერბაიჯანის მიერ სომხეთის წინააღმდეგ მიმართული ქმედებები. 13 სექტემბერს კი ფაშინიანმა თქვა, რომ სომხეთის პარლამენტი მოახდენს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს რომის სტატუტის რატიფიცირებას.
გამოცდებას. Ცნობისთვის ამ სასამართლოს რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის დაკავების განკარგულება აქვს გაცემული. Ამ ყველაფერს თან მოყვა სომხეთისა და ამერიკის პირველი ერთობლივი წურთნები, პარტნიორი არწივი, რომელიც 11 სექტემბერს დაიწყო. Სომხეთის მთავრობის ეს ნაბიჯი კრემლში არ გამორჩენიათ. Конечно, ничего хорошего в том, что Араферия карги имаши, რომ ნატოს აგრესიული ქვეყანა ცდილობს ამიერკავკასიაში შეღწევას. Მე არ ვფიქრობ, რომ ეს ვინმესთვის არის კარგი, მათ შორის თავად სომხეთისთვის, სადაც არ უნდა გამოჩნდნენ ამერიკელები და მათ აქვთ ასობით სამხედრო ბაზა მთელ მსოფლიოში. ეს არსად არ იწვევს რაიმე კარგს. საუკეთესო შემთხვევაში ისინი ჩუმად ცხედან, მაგრამ ძალიან ხშირად ცდილობენ ყველაფერი, მათ შორის პოლიტიკური პროცესებიც საკუთარ თავზე მოირგონ. ჩვენ წუხვართ ხეთის ხელმძღვანელობის ქმედებების გამო პროცესი. Нас это вызывает сожаление. Пашинянის განცხადებები უყურადღებოდ არც ვაშინგტონში დაუტოვებიათ. ყარაბახში კრიზისის საკითხზე სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში გამართულ სხდომაზე ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ განაცხადა, რომ ვაშინგტონი რუსეთის საპირწონედ უნდა იქცეს სომხეთისთვის რეალურ პარტნიორად. მან ასევე ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ სამხრეთ კავკასიის ქვეყნების ურთიერთობა რუსეთთან ნაკარნახევია გეოგრაფიითა და მრავალსაუკუნოვანი ისტორიით, ხოლო ამერიკის შეერთებული შტატები ცდილობს ეს ბალანსი ვაშინგტონის სასარგებლოდ შეცვალოს. Da, amistuis mușaps. Ყველა ხვდება, როდესაც ხედავს რუსეთის მიერ მეზობლების სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი უპატივცემულობის ასეთ აშკარა გამოვლინებას, რომ საეჭოა მათი ქვეყნების ტერიტორიებზე რუსული ჯარების მოწვევა. ასევე საეჭოა რუსეთზე, როგორც ენერგიის ერთადერთ მიმწოდებელზე დაყრდნობის საკითხი და მათ მიწებზე რუსული სამხედრო ყოფნის დაშვების საკითხიც. ეს ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ განვავითაროთ ურთიერთობა ამ ქვეყნებთან. Მიუხედავად სომხეთის პრემიერ-მინისტრის მხრიდან რუსეთის მიმართ კრიტიკისა, მოსკოვი ეგრეთ წოდებული ლაჩინის დერეფნის გარშემო კრიზისში მხოლოდ მოწოდებებით შემოიფარგლა. ვლადივოსტოკში ეკონომიკურ ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას კი ვლადიმერ პუტინმა სომხეთის ხელისუფლებას შეახსენა, რომ ერევანმა ყარაბაღი აზერბაიჯანის ტერიტორიად თავად აღიარა. Армянское руководство. Сомхетис хелмძღვანელობამაც საჯაროდ თქვა ეს, როდესაც დათვალა მთელი ტერიტორია 1991 წლამდე აზერბაიჯანის საბჭოთა რესპუბლიკის საზღვრებში და დაასახელა ციფრი, რომელშიც შედის ყარაბაღის ტერიტორიაც. ეს მოხდა. ეს რომ ჩვენი გადაწყვეტილება არ არის, ეს არის სომხეთის დღევანდელი ხელმძღვანელობის გადაწყვეტილება. Თუ სომხეთმა აღიარა, რომ მთიანი ყარაბაღი აზერბაიჯანის ტერიტორია, მაშინ მორჩა. Разве საუბრობთ? Ну а что нам сказать здесь? Სომხეთის პრემიერ-მინისტრმა უკანასკნელ საჯარო განცხადებებში მართლაც არაერთხელ თქვა, რომ ერევანი მზადაა აღიაროს აზერბაიჯანის ტერიტორიული მთლიანობა 86600 კვადრატული კილომეტრის ფარგლებში, რაც მოიცავს ყარაბაღსაც. სომხეთში ბოლო პერიოდში ყარაბაღის სტატუსზე სულ უფრო ნაკლებად საუბრობენ, მაგრამ ითხოვენ, რომ ყარაბაღში მცხოვრები სომეხი მოსახლეობის უფლებები და უსაფრთხოება საერთაშორისო მექანიზმით იყოს დაცული. 2020 წლის ყარაბაღის ომის შედეგებიდან გამომდინარე, მოსკოვსა და ერევანს შორის ურთიერთობების ხედვის გარდაუვალობაზე საუბრობს პირველ არხთან ბრიტანელი ანალიტიკური ცენტრის ჩეთემ ჰაუსის მკვლევარი ლოურენს ბროვერსი, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში კავკასიაში კონფლიქტებს სწავლობს. Armenia's relationship to Russia has been სომხეთის ურთიერთობა რუსეთთან დაფუძნებული იყო ერთგვარ კომპრომისზე. სომხეთი ამბობს, რომ აღიარებს იმ ფაქტს, რომ რუსეთია დამოკიდებული, ვიდრე სომხეთი აკონტროლებს ყარაბაღს. ეს ტოლობა ახლა დარღვეულია. სომხეთის და რუსეთის ურთიერთობების გადაფასება გამოწვეულია სხვა მიზეზებითაც. თუ გადავხედავთ ყარაბაღის მეორე ომს, რუსეთს ჰქონდა ლეგალური არგუმენტები, რომლითაც გაამართლა ამ სიტუაციაში საკუთარი ჩაურევლობა. რუსეთს არ ჰქონია სპეციფიკური ლეგალური ლორივალდებულება დაეცვა ყარაბაღელი სომხები. თუმცა ეს შეიცვალა შარშან სექტემბერში, როდესაც აზერბაიჯანმა დაიწყო ფართომასშტაბიანი თავდასხმები სომხეთის შიგნით მდებარე სამიზნეებზე. რუსეთმა და კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციამ კი ფაქტობრივად არაფერი გააკეთეს. ახლა ჩვენ ვხედავთ სომხეთის დაგვიანებულ პასუხს ამ ფაქტორებზე. თუმცა მე არ მგონია, რომ შეიძლება ვისაუბროთ სომხეთის მნიშვნელოვან დაცილებაზე რუსეთისგან, რადგანაც სომხეთი სტრუქტურულად არის დამოკიდებული რუსეთზე. ყარაბაღში განახლებული ომის საფრთხე არც ერევანსა და არც ბაქოში მოქალაქეებს ნამდვილად არ ახარებთ. სიტუაციის განმუხტვის მიზნით სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ბოლო დღეებში სატელეფონო საუბარი გამართა არაერთ უცხოელ ლიდერთან, მათ შორის ამერიკის სახელმწიფო მდივანთან, საფრანგეთის პრეზიდენტთან, გერმანიის კანცლერთან, საქართველოს პრემიერ-მინისტრთან და თურქეთის პრეზიდენტთანაც. დიპლომატიური მოლაპარაკებების მიზნით რეგიონს სტუმრობს ასევე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის სპეციალური წარმომადგენელი კავკასიაში. თუმცა ჩეთემ ჰაუსის მკვლევარ ლოურენს ბროვერს მიაჩნია, რომ დასავლეთსა და რუსეთს შორის კონფლიქტის პირობებში სამხრეთ კავკასიის რეგიონი დღეს კვლავაც დიდი გამოწვევების წინაშე დგას.
Ar mgonia rom Eurokavshirs da Shertebul Shtateps dges aks raime sakhis bergeti rom ubizgon Somkhets da Azerbaijan shentakhvebisken. Es upro metad aris tsarmochenili rogorc or kveqanashoris molaparekebebis sagani. Euroatlantikuri shuamavlobis protsesi am midgomas ujers mkhars, magram aris kidev erti problema. Rogor sheizleba iqos miqtseuli geopolitikuri konsensusi im pirobebshi, rodesats dasavlets da Ruset choris aseti donis konfliktia. Omavali optimizmi საფუძველს არ იძლევა დიდი გამოწვევები არსებობს და გასულ კვირას მოვლენების განვითარებამ კი ატმოსფერო კიდევ უფრო ტოქსიკური გახადა. Ერთადერთი რამაც გრძელვადიან პერიოდში შეიძლება მოახდინოს სიტუაციის სტაბილიზაცია არის უფრო მეტი რეგიონული კავშირები სამ სახელმწიფო შორის, სომხეთს, აზერბაიჯანს და საქართველოს შორის. Სომხეთ-აზერბაიჯანის შორის ურთიერთობების დაძაბვის ფონზე თურქეთის პრეზიდენტი ოთხ მხრივი მოლაპარაკებების გამართვის ინიციატივით გამოვიდა, რომელშიც ერდოღანთან, ილჰამ ალიევთან და ნიკოლ ფაშინიანთან ერთად ვლადიმერ პუტინმაც უნდა მიიღოს მონაწილეობა. თუმცა ამ ინიციატივას მოსკოვიდან რეაქცია ჯერ არ მოყოლია. 5 ოქტომბერს კი ესპანურ გრანადაში დაგეგმილია ევროპული პოლიტიკური გაერთიანების მორიგი შეხვედრა, სადაც არ არის გამორიცხული ერთმანეთს აზერბაიჯანისა და სომხეთის ლიდერებით შეხვდნენ.